cuira dre, ჩვენს galaxy, dres ria caris, dre aris ჩვენთან. Ria caris, ronis dieba cargahani arciamitarebia, ubralot, am zapulis, twil drepsi, agenti veruipove, od stahuticatitan romel, ჩვენს agentoși mușaobs, anquela daca vepuliho. Anda, ubralot gasulebi iqven khalakitan da rotsa saqiroa arasdros arva luvarze davrunde ik sadats saqiroa viqo viqebt chvens ghia karis dges eset sakhli sul ragats 430000 parklebshi shegizliat sheizinot es ulamazesi sakhli chvens khalakshi 2017 cels adamianebma romlebmats es sakhli sheizines გადაიხადეს 267000. აი ასე გაძვირდა უძრავი ქონება. ამერიკაშიც და თქვენ წარმოიდგინეთ საქართველოშიც კი. საქართველოში უძრავი ქონება ბევრად უფრო სწრაფად გაძვირდა ვიდრე ჩემს პატარა ქალაქში. Misagebi otakhi romelis pirdapir samzareuloshi gadadis sasadilo otakhi itaris aseti patara otakhi franguli karebebit romelis sheizleba ofisat gamoitenot didebuli aivani romelis gadis unebis tsiakhshi chaplul მიწის ნაკვეთზე ავებთ ეს პატარა სახლი რომელსაც tree house ეძახიან ამერიკაში უკვე მეზობლის ნაკვეთია საკმაოდ დიდი სივრცე ოთახი მეორე სართულზე საძინებელი ოთახი აი ეს პატარა საათიც კი დარჩა ნებელი ოთახი და კიდევ ერთი ოთახი აქ. ალბათ პირველი სართული, ანუ მიწის დონის სართული, აქაც დიდი სივრცეები მაცივარი დამატებითი რამოდენიმე ოთახი აქ, რომლებიც ოფიციალურად საძინებელ ოთახებად არ არის მოხსენიებული, მაგრამ ახლა თუ ადამიანს აგძილი უნდა, არავინ არ დაგიშლით. უბრალოდ ამერიკული კოდის მიხედვით საძინებელ ოთახს ვერ დაუძახებთ. როგორც ასეც, თუ იქ არ არის ფანჯარა. აი კიდევ ერთი ოთახი, სადაც კომპიუტერული ტექნიკა იდგა და სერვერები, ფლოპილი იყო IT სპეციალისტი. სველი წერტილი და კიდევ ერთი ოთახი, რომელიც გამოყენებული იყო როგორც გარდერობი. ძაღლის კარებიც კი არის პატარა, რომ ძაღლს შეიძლება შესვლა შემოსვლა კარების გაუღებლად. Ну, საფხულის განმავლობაში რამოდენიმეჯერ კიდევ მოვასურთავთ ამ ნაკვეთს, სარწყავი სისტემა, რომელიც მიწის ნაკვეთს ავტომატურ რეჟიმში მორწყავს. შეგიძლიათ დააპროგრამოთ. ძალიან კარგი სამეზობლო არის, პრესტიჟული. სახლის ფასი 430000 ამერიკული დოლარი. მოგვიტანა გასაღები. კარგია, როდესაც ადამიანები, კარგი ადამიანები ყავს გვერდით. მოდი ერთი ორი რაღაც უნდა განახო, რომელიც კიდე ცოტა ვერ დავამთავროთ კარგად. ხანდახან ყველაზე კარგი შეკეთება უბრალოდ დაშლა არის. მოშორება. მოშორ და რაღაცა. აღარ არის პრობლემა.